უმრავლესობის წარმომადგენელი ზაქარია ქუცნაშვილი დღეს პანკისის ხეობაში ჩავიდა, სადაც უხუცესებს, ხეობის, ახალგაზრდობას და პედაგოგებს შეხვდა. შეხვედრაზე საუბარი მიმდინარეობდა მდგომარეობის შესახებ, რაც პანკისის ხეობაშია შექმნილი. საუბარი შეეხო ასევე სოციალურ პრობლემებს, რომელიც პანკისის ხეობის მცხოვრებლებს აქვთ. ჩვენ გვინდა ვიყოთ სპეციალურ პლანი მაღალხარისხიანი რეგიონების შესახებ, რომელიც 800 მეტრის და ზემოთ მცხოვრებ მოქალაქეებს მისცემს სოციალურ შეღავათებს და მისცემს სადაცაფათო შეღავათებს. რა შეღავათებს ზე საუბარი ვაკეთებ? საუბარია შემდეგზე, რომ პენსიონერმა მიიღო სახელმწიფო პენსიაზე გაკუთვნილი 20%-იანი დანარჩენი. ჩვენ გვინდა, რომ ყველა პედაგოგი, ვინც კი მუშაობს მთიან რეგიონებში, გარდა დაბლობილი ხელფასზე, რაც ახლა ლაპარაკობთ ჩვენ, პლუს 25%-იანი დანამატი მიიღოს მაღალხარისხიან რეგიონში მუშაობას. ანუ თუ არის 400-ზე დაბლობილი ხელფასი, 400-ზე, მან მიიღოს 600-ზე. იმა ვიცით, რომ სხვადასხვა პერიოდში საქართველოს პარლამენტში დაახლოებით 2000-3000 კაციანი ხელმოწერები შემოდიოდა იმის თაობაზე, რომ პანკისის ხეობა მთიან ზონად გამოცხადებულიყო, მაგრამ დღემდე ამ საკითხებს დადებითი შეფასება არასდროს არ მიცემია და სასიამოვნოა, როდესაც ქართული ოცნების ხელისუფლება მას ასეთ ნაბიჯებს გამს და ეს იქნება პანკისის ხეობის სოციალურ-ეკონომიკური განვითარების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წინ გადადგმული ნაბიჯი.